трагедия Тбилиси упасухиз мгеблом дзолс мозарды сецоцхлям схорбла страпад момавалим субуки автомобилис мцоле шеджахебис шемдек адгилидан меймала ис малеве даагавис шемхова варгетилши мохта экспертеби сазогадоебас сиптхилиса да пасухиз мгеблобискен кидев ертхел моуцадебен. Эс территория саткмелс тавад амбобс ам кадребис мигмак иатасобит мдзиме адамьянури ту оджахури историебия. Кидав ერთი трагедия, რომლის მსხვერპლი მოზარდი გოგონა. Ის რიგითი მოქალაქის უპასუხის მგებლობა შეეწირა. ვარკეთილში კალოუბნის ქუჩაზე მას დიდი სიჩქარით მოძრავი ავტომანქანა დაეჯახა. Მოზარდი ადგილზე გარდაიცვალა. Автоаварияში დაღუპული სკოლის მოსწავლე იმ საგანგაშო სტატისტიკის ნაწილია, რომელშიც ყოველწლიურად საშუალოდ ასობით ადამიანი ხვდება. Და სწორედ ამიტომაც დღეს საგზაო უსაფრთხოების ექსპერტებს ისევ უწევთ შეახსენონ მძღოლებს, რომ უმძიმესი შედეგების პრევენციისთვის სიფრთხილე და პასუხისმგებლობა აუცილებელია. Зогадат хелисуплеба, адгилобрима твитмартвелоба, рогори инфраструктурული პროექტები არ უნდა განახორციელოს, როგორი ჭკვიანი შუქნიშნები არ უნდა დაამონტაჟოს, როგორი არ უნდა დახაზოს, ასფალტი დააგოს. Მაინც რჩება ერთი მთავარი ფაქტორი, ეს არის ადამიანის ფაქტორი. ყველას მიუმართავ ჩემს თანამოქალაქეებს, ყველა მსხვილს, სანამ საჭეს მიუჯდება, გაისიგრძე განოს სამხელა პასუხისგებლობა აკისრია მას. Автосагзао შემთხვევები, რომლებიც ფატალურად სრულდება, ისევ მთავარ გამოწვევად რჩება. Аварიების ძირითადი მიზეზები კი სიჩქარის გადაჭარბება და ნასვამი მძღოლების მიერ მანქანის მართვა. ფაქტია, რომ პრობლემას ადამიანურ თვითშეგნებამდე მიუყავართ და მაინც რა არის მთავარი გამოწვევა გზებზე, რომლებიც ყოველთვის სავსეა მოულოდნელობებით. Чем хедат инфраструктурული პროექტები მიმდინარეობს დედაქალაქში და სწორედ აქეთ არის მიმართული ამ სიჩქარის ლიმიტების შემცირება, რომ ინფრასტრუქტურულად მოხდეს ნაკლები სიჩქარის განვითარება ქალაქში, მაგრამ ეს უნდა იყოს ყველა უბანში. Თითოეულმა საგზაო მოძრაობის მონაწილემ გაიაზროს, რომ ქუჩაში გადაადგილება არის პასუხისმგებლობა და ძალიან დიდ ზიანს აყენებს თავის ჯანმრთელობას და სიცოცხლეს, თუ ეს წესები არ იქნა დაცული. Сагзао მოძრაობის მონაწილე ვართ ყველა ქვეითი თუ ავტომანქანაში მჯდომი მოქალაქე. Სწორედ ამიტომაც საგზაო უსაფრთხოების კუთხით განათლების მიღება რომ აუცილებელია, ამაზე საავტომობილო ფედერაციის ვიცე-პრეზიდენტი საუბრობს. Მევლუდ მელაძე, რომელიც თავად პროფესიონალი მრბოლელია, რამდენიმე რჩევასაც გვიზიარებს. Შეცდომას უშვებს ყველა და როცა სიჩქარე მაღალია, ეს პატარა შეცდომა შეიძლება იქცეს ფატალურად. ბაღებიდან უკვე და სკოლის ასაკიდან უნდა დავიწყოთ განათლება მიმართულებით, საგზაო უსაფრთხოების მიმართულებით, იმიტომ რომ საგზაო მოძრაობის მონაწილე იქნება აბსოლუტურად ყველა. ნასვამი მძღოლი საჭესთან კიდე უფრო მკაცრად უნდა ისჯებოდეს და სიჩქარის გადაჭარბებაც უნდა ისჯებოდეს ძალიან მკაცრად. Შინაგან საქმეთა სამინისტრომ საგზაო მოძრაობის უსაფრთხოების ხარისხის გასაუმჯობესებლად კანონი არაერთხელ გაამკაცრა და ამხრივ აქტიურ მუშაობას განაგრძობს. 2022 წლის მონაცემებით ავტოსაგზაო ავარიის შედეგად 6000-მდე ადამიანი დაშავდა. ამავე სტატისტიკით მძღოლების დანაშაულის გამო გზებზე 420 სიცოცხლე შეწყდა.